პრეცედენტი და არ ვიცი, რაღაც აუცილებლად ხედა გამომდინარე, რომ ჩვენს ქვეყანაში ჩვენ ღებულობ გამჭვირვალობის შესახებ კანონს და ამ დროს სხვა ქვეყანა ვასანქცირებს. სრულიად საოცარია. თან ამაზე იმას თუ ვიტყვით, რომ ის ქვეყანა, რომელიც არის მართლაც დემოკრატიის შუქურა, დემოკრატიის პირველი მაჩვენებელი და გამჭვირვალობის გამო აცხადებს, რომ დავასანქცირებ შესაბამისად საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს. ეს არის, მე ვიტყოდი იმას, რომ ამერიკის მხრიდან ეს სრულიად წარმოუდგენელია. და როგორც იტყვიან ხოლმე, ნამდვილად გამოიწვევს დიდ შეშფოთებას. მოგეხსენებათ, რომ კანონი სამივე მოსმენით მიღებულია, თუმცა ვეტოსპარგლებში არაერთჯერ იყო გაცხადებული, რომ ჩვენი გუნდი საპარლამენტო უმრავლესობა მზად არის განხილებისთვის და შესაბამისად თუ იქნებოდა სამართლებრივი შენიშვნები, რომელიც რა თქმა უნდა იქნებოდა არგუმენტირებული, ეს ისევ გამოიწვევდა დამატებით განხილვებს და ჩვენი გუნდი მზად ვიყავით, რომ მოხდარიყო გარკვეული ცვლილებები ან გარკვეული დამატებები. მოგახსენებათ, ამის შესახებ მეორე მოსმენის პარლამენტშიც იყო ჩვენი უმრავლესობის ლიდერის მიერ შეთავაზება. იქ იყო საუბარი კანონის დასახელებასთან დაკავშირებით და სხვა პუნქტებიც იყო, თუმცა აქ ოპოზიცია არ შემოვიდა განხილვებში. რაც შეეხება გუნდის მზაობა არის, რომ ვეტო იყოს დაძლეული, თუმცა ხვალ გვექნება ჩვენ კიდევ შეხვედრა უმრავლესობის პარლამენტში და საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული. არა მარტო მე, ყველა ჩვენი თანამოქალაქე მომხრე არის გამჭვირვალობის. როგორ შეიძლება გამჭვირვალობის წინააღმდეგი ვიყოთ? შესაბამისად, გამჭვირვალობა ყველგან გამჭვირვალობისგან რასაც მოიცავს. რა თქმა უნდა, გამჭვირვალობა არის შეუცვლელი პროცესი. ჩვენ ვართ მცირერიცხოვანი ქვეყანა, ამიტომ აუცილებელი არის, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველა ხელისუფლებამ გაატაროს ის პოლიტიკა, რომელიც არის და გამომდინარეობს თითოეული ქართველის ინტერესებიდან, თითოეული ჩვენი მოქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე. დღეს გატარებული პოლიტიკა ზუსტად მოიცავს იმ პოლიტიკას, რომლის საფუძველზე ჩვენ შევინარჩუნებთ სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და გატარებული იქნება თითოეული ჩვენი მოქალაქის ინტერესი.